ნეკრესის სამონასტრო კომპლექსი მდებარეობს ყვარლის რაიონში, სოფელ შილდის მახლობლად, კავკასიონის ქედის განშტოებაზე. ნეკრესის ეპარქია საკმაოდ ძლიერი ფეოდალური ერთეული იყო და მნიშვნელოვან როლს ასრულებდა კახეთის სამხედრო პოლიტიკურ თუ სასულიერო საეკლესიო ცხოვრებაში. განსაკუთრებით ნაყოფიერია ნეკრესელ მღვდელმთავართა მოღვაწეობა 18 საუკუნის 40-იანი წლებიდან ეპარქიის გაუქმებამდე. აქ მოღვაწეობდნენ ნიკოლოს ნეკრესელი ეპისკოპოსი, დოსითეოს ჩერქეზიშვილი, ასევე მიტროპოლიტი იოანე ნეკრესელი, იგივე გივი ჯორჯაძისძე. ძველი წყაროების მიხედვით ნეკრესი ქალაქს წარმოადგენდა, რომელსაც საფუძველი ჯერ კიდევ ქრისტიანობის წინა ხანაში ჩაეყარა. ისტორიკოსთა ცნობით ქალაქი დაარსა მეფე ფარნაჯომ, რომელიც ჩვენ წელთაღრიცხვამდე 112-93 წლებში მეფობდა. მემატიანეს ცნობით ქალაქ ნეკრესის განაშენიანების შემდეგ ეტაპად შეიძლება ჩაითვალოს მეფე არშაკ მირვანისძის მეფობის პერიოდი, ესე იგი ძველი წელთაღრიცხვის უკანასკნელი საუკუნე. მეფე მირიანის დროს უკვე ჩვენი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნეში განმტკიცდა ქალაქის ზღუდე. ჯერ კიდევ არ არის მოპოვებული ზუსტი მონაცემები იმის შესახებ, ეს ადაგება თუ არა ისტორიულ დოკუმენტებში არაერთხელ მოხსენებული ქალაქი ნეკრესი ახლა არსებულ ქრისტიანულ კერას, თუმცა მათი იდენტიფიკაცია სავსებით დასაშვები და მისაღებია მით უფრო, რომ 18 საუკუნის ისტორიკოსი ვახუშტი ბატონიშვილი გვაუწყებს: ნეკრესში არსაცა საეპისკოპოსო და ზის ეპისკოპოსი, არამედ აღარაა ქალაქი. მეექვსე საუკუნის ბოლოს ვახტანგ გორგასლის მეფობის პერიოდში დაარსდა ნეკრესის ეპარქია, რომლის ცენტრალური რეზიდენცია და საკათედრო ტაძარი სწორედ ქალაქ ნეკრესის ტერიტორიაზე მდებარეობდა. ნეკრესის სამონასტრო კომპლექსის დიდი მნიშვნელობა რამდენიმე ფაქტორით განისაზღვრება. ერთი მხრივ, სწორედ ამ ადგილას დაარსდა ერთ-ერთი პირველი ქრისტიანული სამლოცველო, ეს იყო მეოთხე საუკუნის ბოლოს. მეორე მხრივ, აქ ჩნდება ყველაზე მნიშვნელოვანი კულტურული კერაც. ეს მოვლენა კი უკავშირდება იოანე ზედაზნელის თანამოღვაწეს, წმინდა აბიბოს, რომელიც ნეკრესის ეპისკოპოსად აკურთხეს. აბიბოს ნეკრესელი იმ 13 ასურელ მამათაგან ერთ-ერთია, რომლებიც მეექვსე საუკუნის ბოლოს ჩამოვიდნენ საქართველოში და რომელთა ღვაწლითაც არაერთი სავანე დაფუძნდა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში. ნეკრესის მონასტერი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ქართული ბერმონაზმობის უმნიშვნელოვანეს კერას და ქრისტიანული კულტურის ერთ-ერთ მთავარ ცენტრს წარმოადგენდა, არაერთხელ დაურბევია მტერს. მონასტერმა განიცადა არაბთა და მონღოლთა, ასევე თემურლენგის გამანადგურებელი ლაშქრობების სიმწარე. ეს დიდი და მნიშვნელოვანი სასულიერო საგანმანათლებლო კერა საინტერესოა პირველ რიგში იმ უნიკალური და მხატვრული თვალსაზრისით, მნიშვნელოვანი არქიტექტურული ძეგლების წყალობით, რომლებიც მრავლადაა შემორჩენილი მონასტრის ტერიტორიაზე. ნეკრესის მონასტერში მშენებლობის დაწყება დაკავშირებულია საქართველოში ქრისტიანობის მიღებისა და მისი სახელმწიფო რელიგია აღიარების პირველივე წლებთან. სწორედ ამ პერიოდში კომპლექსის ცენტრში ააგეს მცირე ზომის მინიატურული სამლოცველო, თუმცა იგი მრავალი გადაკეთებისა და თავისი უჩვეულო სილუეტის წყალობით მოკლებულია იმ მომხიბლელობას, რომელიც შემატა მონასტერს შემდგომმა განაშენიანებამ. მისი მნიშვნელობა უდაოა. უპირველეს ყოვლისა იგი თავისთავად მთელი მომდევნო განაშენიანების საწყის ბირთვს წარმოადგენს და სწორედ მისგან წარიმართა სხვადასხვა მიმართულებით მონასტრის შემდგომი ზრდა. ეს მცირე თავისებური ნაგებობა გარეთა სივრცისკენ თაღებით იხსნება. როგორც ჩანს ქრისტიანობის დამკვიდრების ამ პირველ ეტაპზე, ეს გარემოება საშუალებას აძლევდა მლოცველს წირვის დროს გარეთ დარჩენილიყვნენ. ეკლესიის ცენტრალური ნავი ძალიან ვიწრო და მაღალია. აღმოსავლეთით ნალისებრი ფორმის აფსიდით მთავრდება. ასევე ნალისებრია ფართო ფორმის თაღები, რომლითაც ცენტრალური ნავი გვერდითებს უკავშირდება. კაფიოდ გამოვლენილი ნალი ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი ადრეული ფორმა, არაერთგზის არის გამოყენებული ამ სამლოცველოშიც. ნეკრესის სამონასტრო კომპლექსი ქრისტიანული ხუროთმოძღვრების რამდენიმე მნიშვნელოვან ძეგლს მოიცავს. ერთ-ერთი მათგანი არის ეს მცირე სამლოცველო, რომლის აშენების თარიღად მეცნიერთა ერთი ნაწილი მეექვსე საუკუნეს მიიჩნევს, ხოლო მეორე ნაწილი მეოთხე საუკუნით ათარიღებს.
განაშენიანების მეორე ეტაპი მონასტერში ქართული ქრისტიანული ხუროთმოძღვრების პირველ აღმავლობას ემთხვევა. მე-17 საუკუნეების მიჯნაზე მცირე სამლოცველოს აღმოსავლეთით აიგო მონასტრის მთავარი ტაძარი, რომელიც ინარჩუნებს რა გარედან ბაზილიკურ სილუეტს, იგი ინტერიერში განსხვავებულია. თითოეული ნავი ყრუ კედლით არის გამოყოფილი და დამოუკიდებელი ეკლესიის სახეს იღებს. ამ ორიგინალური ტიპის წარმოშობა დაკავშირებული იყო დღის განმავლობაში რამდენიმე წირვის გადახდის საჭიროებასთან, რაც წესისამებრ ცალკე საკურთხეველს ითხოვდა. ეკლესია ნაგებია ფლეთილი ქვით, კუთხეებსა და ყველა კონსტრუქციულ ნაწილებში შირიმია გამოყენებული. მოგვიანებით სამხრეთის ორთაღედი შეუსიათ წყობით, ასევე ამოქოლეს მთავარ ეკლესიაში გამავალი სამხრეთის კარი. ჩრდილოეთის ეკლესია კი თითქმის მთლიანადაა ჩამონგრეული. ნეკრესის სამეკლესიანი ბაზილიკა ღვთისმშობლის მიძინების სახელზე ააგებული და ამ ტიპის ეკლესიათა ჩამოყალიბებულ კლასიკურ ნიმუშს წარმოადგენს. ტაძარი მე-16 საუკუნეში მოუხატავთ. მხატვრობა თითქმის სრულადაა შემონახული ბაზილიკის ცენტრალურ ეკლესიაში. აქ დაცულია ქართული და ნაწილობრივ ბერძნული ფრესკული წარწერები. ამ ეკლესიის სამხრეთ კედლის დასავლეთ ნაწილში მხატვრობის დამკვეთნი, მეფე ლეონი და მისი მეუღლე თინათინი არიან გამოსახული. მე-16 საუკუნის 80-იან წლებში მონასტერს რუსი ელჩები ეწვივნენ. თავის ნუსხებში მონასტერში დაცულ სიძველეთა აღწერისას ისინი ხაზგასმით აღნიშნავდნენ, რომ ღვთისმშობლის მიძინების ეკლესია მთავარი ტაძარია მონასტრისა და სწორედ მასშია დაცული მათ მიერ აღწერილი მთელი რიგი ძვირფასი ხატებისა. ეს ტაძარი არის მე-16 საუკუნის მეორე ნახევარში აბიბოს ნეკრესელისა და მიცი მოწაფეების მიერ აგებული ღვთისმშობლის მიძინების სამეკლესიანი ბაზილიკა, რომელიც ნეკრესის მონასტრის მთავარ ტაძარს წარმოადგენს. მის გვერდით ასევე მდებარეობს უფრო გვიანდელი ძეგლი, წმინდა გიორგის მცირე ზომის სამლოცველო, რომელიც მე-16 საუკუნეებში ააგებული. მონასტერში მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობდა მე-19 საუკუნეებში, ქართული ხუროთმოძღვრების განვითარების გარდამავალ პერიოდში. ამ დროს კომპლექს ჩრდილო-დასავლეთიდან დაემატა კიდევ ერთი ტაძარი. ეს არის გუმბათიანი ეკლესია, რომლის კომპოზიციაში სამეკლესიანი ბაზილიკის ელემენტებია გამოყენებული. ნეკრესის სამონასტრო კომპლექსის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ხუროთმოძღვრული ძეგლია მე-19 საუკუნეებში აგებული ეს ტაძარი, რომელიც მთავარანგელოზთა სახელზეა აშენებული და ეს ეკლესია გამოირჩევა მაღალი დონის არქიტექტურული გემოვნებითა და ფორმათა თავისებურებებით. ნეკრესის მონასტერი, რომელიც საუკუნეთა მანძილზე ქართული კულტურის უმნიშვნელოვანეს ცენტრს წარმოადგენდა, არაერთხელ დაურბევიათ ლეკებს, რომელთა შემოსევები მე-19 საუკუნის შუა წლებამდეც კი გაგრძელდა. მე-20 საუკუნის 20-იან წლებში დაიწყო ძეგლის მეცნიერული შესწავლა, ხოლო უფრო მოგვიანებით 1940-1950-იან წლებში კომპლექსზე მიმდინარეობდა დაცვითი გამაგრებითი სამუშაოები. გუმბათიანი ეკლესიის აღმოსავლეთით ხევისპირა საუგიათ გრძელი ორსართულიანი საეპისკოპოსო სასახლე. სასახლის გაგრძელებაზე აღმოსავლეთით განლაგებულია ერთსართულიანი შენობა, რომელშიც მარანია მოწყობილი. ამ მარნის თავზე მე-16 საუკუნეში ააშენეს ოთხსართულიანი ოთხკუთხა თავდაცვითი დანიშნულების მქონე კოშკი, რომელშიც მოხვედრა უშუალოდ მარნიდანაა შესაძლებელი. ჩემს უკან არის მე-19 საუკუნის საეპისკოპოსო სასახლე, რომლის მეორე სართულიდან ალაზნის ველის საუკეთესო ხედები იშლება, ხოლო პირველი სართული გამოიყენებოდა მარნის დანიშნულებით. სწორედ ამ მარნისთვის მე-16 საუკუნეში დაუშენებიათ თავდაცვითი დანიშნულების კოშკი. ეს არის ნეკრესის მამათა მონასტრის საეპისკოპოსო სასახლეში არსებული მარანი. სწორედ ამ მარნის ერთ-ერთ კედელზე ჩატანებულია ნიში, აი ამ ადგილას. სწორედ ამ ნიშზე არის დატანილი წარწერა, რომელიც გვაუწყებს, რომ 1911 წლის 12 აგვისტოს ნეკრესის მამათა მონასტერს სტუმრობდა არქეოლოგიურ ჯგუფთან ერთად ექვთიმე თაყაიშვილი. The
ნეკრესში არის ყველა მართლმადიდებლური ეკლესიისგან გამორჩეული წესი. საქართველოში მხოლოდ აქ არის ნებადართული ღორის დაკვლა. ლეგენდის თანახმად, ნეკრესში ლეკების ერთ-ერთი შემოსევისას მოსახლეობას ღორები დაუკლიათ, მისი სისხლი გადმოუსხიათ და ხორცით გადმოუყრიათ ნეკრესის ციხიდან. ცნობილია, რომ მუსულმანები ღორს არ ეკარებიან. ციხის გარშემო კი ყველგან ღორის ხორცი იყო მიმოფანტული. ამის გამო მტერს ალყა მოუხსნია და უკან დაუხევია. ასე გადარჩა ციხე მონასტერი აუხრებას. მას შემდეგ ნეკრესში ღორის შეწირვა ჩვეულებად იქცა.